30 წუთია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნიკოლა ხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ. დღევანდელ იმედის დღეში თქვენ ნახავთ. ესეთი ორი სლოგანი არსებობს, რომ აცერი და დაიცავი და ვაქცინები მოქმედებს. რატომ არსებობს განსხვავებული მოსაზრებები აცრების ეფექტურობაზე? რისგან გვიცავს სხვადასხვა ვაქცინა და აუცილებელია თუ არა მისი ჩატარება? ვიცი, აცრა არ შეიძლება ასეთი მართლა არსებობს, მაგრამ ეს არის გამონაკლისის, მაგრამ ეს ადამიანები დაცულები იქნებიან თუ ყველა სხვა ვისი აცრად შეიძლება აცრილი იქნება. რა საფრთხის ქვეშ არის აუცრელი მოსახლეობა? როცა ვაქცინები შეიქმნა, იქიდანვე დაიწყო ვაქცინის საწინააღმდეგო კომპანია, ხო? და საწინააღმდეგო კამპანიის გამო არის სწორედ ეს ეპიდემიები, რაც ჩვენ გქონდა დაუშვათ წითელაწითურას, იყო დიფტერია. საპარლამენტო ინიციატივა. რატომ უნდა გახდეს პროფილაქტიკური აცრების სავალდებულო? რა უნდა ვიცოდეთ ვაქცინის შესახებ? ნახეთ რისკ ფაქტორში. ეს იყო იმედის დღის მთავარი თემა დღევანდელ გადაცემაში ასევე ნახავთ. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ თანადაფინანსების გრანტების პროგრამა გუშინ დაიწყო. ვის შეუძლია გრანტის მოპოვება, პროექტის დეტალები ჩვენს ეთერში. ღამის ეკონომიკის განვითარების შესახებ ფორუმი 30 ნოემბერს დაიწყება. რა ღონისძიებები გაიმართება ფორუმის ფარგლებში, დეტალებს ღამის თბილისის ეკონომიკის პროექტის ხელმძღვანელი სერგი გვარჯალაძე გაგვაცნობს. იმოგზაურე რომ მოხვე პროექტი, რომელიც სტუდენტებს საშუალებას აძლევს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში იმოგზაურონ, იცხოვრონ და საკუთარი ემოციებით ღიურების სახით დაწერონ, შემდეგ კი ეს ყველაფერი წიგნად გადააქციონ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა. სამშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ რუბრიკა რისკ ფაქტორს უნდა დავუთმოთ. ანონსიდან ნახეთ, რომ მთავარი თემა გეგმიური აცრები გახლავთ, რის გარშემოც არ მთავრდება ჭორმართალი და მithმა-მოთქმა. მე მინდა თიკოს მივესალმო ფეიქრიშვილს და ვკითხო, რა ვითარებაა ამ წუთისთვის საქართველოში გეგმიურ აცრებთან მიმართებაში. თიკო, მოგესალმებით. მოგესალმებით, ნიკო, გამარჯობა. უკვე ბოლო წლები არის საკმაოდ აქტუალური პრობლემა გახდა ეს აცრები. მანამდე ჩვენ ყველამ ვიცოდით, რომ ეს სავალდებულო იყო და ნამდვილადაც უნდა ავსრულიყავით, თუმცა ბევრი მოწინააღმდეგე ყავს, როგორც ჩვენს ქვეყანაში, ისე სხვა ქვეყანაშიც აცრებს. ამათ მიზეზით მე არ ჩამოთვლი მიზეზს, რასაც ასახელებენ თუნდაც მშობლები, რატომაც არცრიან ბავშვებს. თუმცა ფაქტი არის, რომ სწორედ ამ რეგულარულმა აცრებმა და სავალდებულო აცრებმა იხსნა მილიონობით ადამიანის სიცოცხლე და ამიტომ ეს ნამდვილად მართლაც რომ აუცილებელი და სავალდებულო უნდა იყოს. მე ხა პლაზმასთან გადავინაცვლებთ და გაგაცნობთ რამდენიმე სტატისტიკას და შემდეგ უკვე ვიმსჯელოთ, რამდენად არის თუ არა აუცილებელი და სავალდებულო ეს აცრები. აბა გისმენთ თიკო ყურადღებით. მოდით მაშინ ნახოთ ჩვენ პირველი გრაფიკა, რომელიც არის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ მოწოდებული, სადაც საუბარი არის, რომ საქართველოში 6 წლამდე ბავშვების 10% არ არის აცრილი, რაც როგორც ამბობენ, არ არის კარგი შედეგი. უნდა იყოს ყველა ბავშვი აცრილი, ვინც ამას აქვს მიაღწია. შემდეგი გრაფიკა არის უკვე შემდეგი ინფორმაცია. საქართველო მესამე ადგილზეა იმ 7 ევროპულ ქვეყანას შორის, სადაც წითელას შემთხვევები წელს ყველაზე მეტად გაიზარდა. ყველაზე მეტი შემთხვევა სერბეთში დაფიქსირდა, მეორე ადგილზე არის უკრაინა, ხოლო მესამეზე საქართველო, სადაც 14,000 შემთხვევა არის. სიკვდილიანობა კი მხოლოდ 2 შემთხვევაში დადგა, საქართველოს შემთხვევაში, ხოლო სერბეთში გარდაიცვალა 14 ადამიანი ამის გამო. შემდეგი ინფორმაცია ეხება მომატებას ინფექციური დაავადებების შესაძლოა ისევ მოხდეს ამის მომატება, რადგან განსაკუთრებულ რისკ ჯგუფს ის ადამიანები წარმოადგენენ, ვისაც წითელა არ გადაუტანია ან წითელას ვაქცინით არ აცრილა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, ასეთი ადამიანების რიცხვი საქართველოში 500,000-ს აღწევს. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტი უკვე განიხილავს იმ თემას, რომ ვაქცინაცია სავალდებულო გახდეს. კამპროექტის ავტორების მიერ მოხმობილი სტატისტიკით 2013-14 წლებში საქართველოში წითელას ეპიდაფეთქება იყო. სულ 11,000 შემთხვევა დაფიქსირდა, აქედან 3 ადამიანი გარდაიცვალა. ძირითადად დაავადებოდნენ 1 წლამდე და 15-დან 30 წლამდე მოსახლეობა. ეს არის ის მცირე მონაცემები, რაც ჩვენ გქონდა, რაც უნდა გახდეს იმის საფუძველი, რომ საქართველოში გახდეს აცრების სავალდებულო,
უბრალოდ სავალდებულო ისედაც არის აცრები, გახდეს სავალდებულო იმ ცნობის მოთხოვნა, როდესაც ბავშვი ან საბავშვო ბაღში ან სკოლაში შედის, მას თან უნდა ჰქონდეს სწორედ ეს ცნობა, რითიც სავალდებულო გახდება სწორედ აცრების ჩატარება. მოდი ჩვენ უკვე შეგვიძლია შემოვიყვანოთ პირველი სტუმარი. ეს არის დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე პაეტა იმნაძე. მოგესალმებით, ბატონო პაეტა. მადლობა მოგზაურობისთვის. პოზიტიური სტუმარი, რომელიც რაც არ უნდა ინგრეოდეს ქვეყანას, სულ ყოველთვის პოზიტიურად ვისრულებს გადაცემას. ბატონო პაეტა, პირველ რიგში ეს იყო 50,000-მდე აუცრელი ადამიანი, რომელიც არის თქვენს გვერდზე დაყრდნობილი ინფორმაცია. ვინ არიან ეს ადამიანები, რომლებიც რატომ არ აიცნენ? ეს იყო ექიმის დანიშნულებით თუ ეს იყო უბრალოდ მათი სურვილი თუ პროტესტი? ეს არის აი წლების, ეს არის ძირითადად ახალგაზრდები 18-დან 40 წლამდე. რომლებსაც არც გადაუტანიათ, თქვათ, წითელად და არც აცრილები არ არიან. თუმცა ეს არ არის გეგმიური აცრა, მოდი მაყურებელს უთხრას. ესენი თავის დროზე რო არ აიცნენ. როდესაც უნდა აცრილი იყვნენ, უნდა აცრილი იყვნენ თავის დროზე ბავშვობაში, როდესაც უნდა აცრილი იყვნენ, მაშინ რო არ არიან აცრილები. მიზეზს ასახელებენ არაცრის გამო. მიზეზები არის უამრავი, თქვათ, არიან ისეთი აქტიური ანტივაქცინისტები, ასეთები საბედნიეროდ ძალიან ცოტანი არიან, თუმცა ძალიან აქტიურები არიან, იგივე სოციალურ ქსელებში მთელი გვერდებია შექმნილი, რომლებიც ასე ვთქვათ, ესეთი ხმალამოღებულები იბრძვიან ვაქცინაციის წინააღმდეგ. ამაზე იყო კიდევ სხვა შორის რაღაც გადაცემაში უკვე რომ ამაზე მთელი ტროლების ფაბრიკა მუშაობს. რატომ არა მათი მიზანი? მოტივაცია. იცით რა შეიძლება თუ თქვა ჩვენ გვაქვს რეალური სტატისტიკა რომ წრეთ სავალდებულო აცრების შედეგად მილიონობით ადამიანის სიცოცხლე გადარჩა. რა აქვს ალტერნატივა თქვათ, რას პასუხობენ ისინი, ვინც ამბობენ რომ არ უნდა აიცრან? ეს არის რაღაც ნატურალური ისეთ ვთქვათ მიდგომა, რომ ვერ გეტყვით, იმიტომ არაფერი სამეცნიერო და არაფერი ასე ვთქვათ ამას კიცებით რა დოკუმენტი მათ არ უჭირავთ ხელში, ხო? დიახ. უბრალოდ ეს არის უკვე დადასტურებული, გამოქვეყნდა ამაზე სპეციალური შრომები, ეს არის სპეციალურად რუსეთში არის ტროლების ქარხანა, რომელიც მუშაობს დასავლეთის ქვეყნებში განხეთქილების შესატანად საზოგადოებაში სხვადასხვა თემებზე, მათ შორის ვაქცინაციასთან. თუმცა ამ განხეთქილებას ალბათ ადამიანის სიცოცხლე უნდა მოყვეს, იმიტომ რომ თუ არ აიცრა ერთი ადამიანი, ორი და ჩვენ ქვეყანაში 500,000-მდე აუცრელი ადამიანი, ამას შეიძლება ეპიდემია გამოიწვიოს, ხო? რა თქმა უნდა, ამის მაგალითი ხო ქონდა, ხო, იყო. აი 2013 წლებში ეს იყო მიზეზი, როდესაც 4-5 წლები, აი ბოლო ეპიდემიები ჩვენ ქონდა 4-5 წლები, მერე 13-14 წლები. ეხლა პრინციპში უკვე ეპიდემიის ზღვარზე ვიყავით წელსაც, იმიტომ რომ საკმაოდ 1000-ზე მეტი შემთხვევა იყო, ხო? წელსაც წითელი კიდევ გრძელდება შემთხვევები დღესაც. საბედნიეროდ იმდენი არა. წითელი ყველაფერი აი გამოხატულებაა, იცით, ყველაზე ადვილი არის, ასე ვთქვათ, ფიჩხი დაგროვდება და მე მოედება. ანუ ეს არავაქცინირებულები რომ დაგროვდებიან, წითელი ადვილად მოედება ხოლმე. თორე ახლა საქართველოს გამოცდილი აქვს, ვთქვათ, დავიწყებული დაავადებების მოbrunება 90-იანებში, ვთქვათ, როდესაც აი 90-იანი წლების დასაწყისში ჩავარდა ქვეყანაში დანგრეული იმ ომი უბედურება, ჩავარდა იმუნიზაცია, დაიწყო ქვეყანაში დიფტერია. რომელიც არ არსებობდა წლები მანამდე არ არსებობდა, დიფტერია დაიწყო, 700-ზე მეტი ადამიანი იყო, თქვათ, ქვეყანაში და უამრავი ადამიანი დაიღუპა მაშინ დიფტერით და აი სწორედ სავალდებულო ესეთი არ იყო მაშინ დაცრები, მაგრამ აი მოწოდებებით და ესეთი მასიური მაშინ სხვა შორის ესეთი კამპანია არ ჩატარებულა საქართველოში, რომელიც მაშინ ჩატარდა 96 წელს. აიცრა 3 მილიონი ნახევარი ადამიანი. თან მაშინ არ იყო ასეთი საშუალება, რომ ინფორმაცია გავრცელებული იყოს სწრაფად და მასიურად, დიახ. 3-ზე მეტი ადამიანი აიცრა. 3 მილიონი ადამიანი აიცრა საქართველოში. კაცი რომ მოკვდება, მის შეიძლება და დიფტერიის საწინააღმდეგო და მოხერხდა ამ დიფტერიის, ასე ვთქვათ, გაჩერება. შემდეგი ასეთი დიდი საბედნიეროდ არაფერი არ ყოფილა, მაგრამ იცით რა
ყველაფერი ის რაც არის დღეს ახლა აცრები მიდის, ხო? ყოწნარად არის, არ არის ეს დაავადება. საკმარისია ეს აცრები ჩამოიწიოს, ასე ვთქვათ, ცოტა იცრას. დაგროვდება თუ არა რაღაცა აუცრელების დიდი ნაწილი მოbrunდება დაავადება. თუ ის დედამიწაზე ეპიდემია როდესაც იყოს, სწორედ იმ ადამიანებს შეხვდეთ, ვინც აცრილები არ იყვნენ რასაკვირველია. სკეპტიკოსების რიცხვი, რომელსაც აი ესეთ დამოკიდებულება აქვს აცრასთან დაკავშირებით, კლებულობს ალბათ ხო საბედნიერო? იცით რა, შემიძლია სტატისტიკურად უბრალოდ ჩვენ ვიცით, ну აი ბავშვები თქვა წლამდე სადაც 95% აღწევს ხოლმე სხვადასხვა ვაქცინით მოცვა ბავშვებში. ანუ ეს კარგი მაჩვენებელი ხომ არის ქვეყნისთვის, რომ 95% აცრილია. მეტი, როცა არის, უკვე შეგიძლია თქვა, რომ ეს არის კარგი მაჩვენებელი, წყნარად ახარ, იმიტომ რომ შენ ქვეყანაში ეს დაავადებები არ იქნება. მაგრამ უკვე 5-6 წლის ასაკში, როდესაც რევაქცინაციები ხდება, იქ უკვე კლებულობს, აი თქვენთანაც იყო უკვე ესა 90%-ამდე. თუმცა ბატონო პაატა, ეს გეგმიური კალენდარი აცრების, რომელიც არსებობს, პოლიკლინიკა ვალდებულია რომ დაგირეკოს, შეგაწუხოს, შეგახსენოს და მიგიყვანოს პოლიკლინიკამდე. მე მაგალითად შეიძლება დამიწყებოდა, მაგრამ იმდენად ხშირად მირეკავდნენ, რომ მე ჩემი შვილი ყველა ჯერზე ავცერი. აი ამ შემთხვევაშიც უარს ამბობენ პაციენტები ბავშვების აცრაზე, თუ კი მათ აწუხებს პოლიკლინიკა, თუ პოლიკლინიკებიც მოდუნდნენ რაღაც ეტაპზე. ну მოდით ესე ვთქვათ, არის ხოლმე ეს პრობლემაც, რომ ვთქვათ, ჩვენი კოლეგები ცოტა ვთქვათ მოდუნდნენ და არ ახსენებენ, ასე ვთქვათ, ინტენსიურად. მაგრამ ძირითადად მაინც არის ხოლმე, იმიტომ რომ ხელმისაწვდომობაზე რო ვილაპარაკოთ, ახლა შეიძლება ითქვას, რომ თქვა აი რაღაც მიყრუებულ სოფლებში და იმას თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ყველაზე უკეთესად მოცვა აცრები და არის ხოლმე აი სოფლებში, თქვათ, მათ შორის აი ეს ძალიან მიყრუებულ სოფლებში და სადაც ჭირს ხოლმე, თქვათ, ჩვენ მქონია მაგალითები, რომ საძოვრებზე გასულან, თქვათ, ბრიგადები, იმიტომ რომ ბავშვები ეს მომთაბარებს რომ მიდიან ხოლმე საძოვრებზე, იქ აგვიცრია ხოლმე ბავშვები. იქ პრობლემები ნაკლებია. პრობლემები არის თბილისში, პრობლემები არის ქუთაისში, ანუ ქალაქებში არის პრობლემა. მე ერთი მაინტერესებს, როდესაც თქვათ, მაშინ როდესაც ეპიდემია იყო, წავიდა მასობრივად რევაქცინაციის გაკეთება უკვე მოზრდილებში. არის თუ არა აუცილებელი მოზრდილები მაქვს მოსაბრი იმაზე არა რომ 5 წლის ბავშვი უნდა აფცრათ ხელახლა რევაქცინაცია გაკეთოთ მოსწრებს აი ჩვენ თავობა თუ უნდა გავიკეთოთ 18 წლის ბავშვებმა 18-დან 40 წლამდე დღეს საქართველოში დღეს მოქმედია ასე ვთქვათ ეს არის სწორედ და წითელა საწინააღმდეგო ღონისძიება რომ ყველასათვის ვაცრარი უფასო და ყველა ადამიანს დღესაც მოუწოდებთ რომ ვინც არ არის ვთქვათ იმუნური ან არ იცის ან დარწმუნებული არ არის ბავშვობაში გაკეთებული მაქვს მაინც უნდა გავიკეთო არა ვინც დარწმუნებულია რომ ნამდვილად ორი აცრა ბავშვობაში ჩატარებულია ეს ისტორია ხომ არსებობს პოლიკლინიკებსაც აღნიშნულია ყველა წლის ასაკში ჩატარებული აცრა მთელი ცხოვრების განმავლობაში ან ორჯერადი აცრა ერთი წლის ასაკში და 5 წლის ასაკში ჩატარებული ორჯერადი აცრა მთელი ცხოვრების მანძილზე გიცავს წითელასაგან ხშირ შემთხვევაში როდესაც 2 წლის წინ ჩემს სულს მოუწია აცრა იყო ესეთი დისკუსია და არ ვიცოდი როგორ მოგწეულიყავით იყო უფასო აცრები და იყო ფასიანი პრეპარატები და ჩვენ გვეუბნებოდნენ როგორც ხდება ხოლმე მეზობლები რომ იცი რა უფასო რა იცი რა არის შემოტანილი და ვიყიდე ამაში თუ არის განსხვავება და გადაღებული ეს არის ფასიანი უფასო იცი ფასიანი და ქვეყანა წარმოვებელი და ფასიანი ცრი იმიტომ რომ გეშინია რომ ის ცუდი არ იყოს ნუ იცით რაშია საქმე ყოველწლიურად მცირდება ასე ვთქვათ ის სკეპტიციზმი ამ ხრივ კი არა ის საფუძველი რაც შეიძლება იყოს იმიტომ რომ ბოლო წლებში იმუნიზაციის პროგრამის დაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან 4-ჯერ გაიზარდა თითქმის და ჩვენ გვაქვს ახლა ვთქვათ აი ყველაზე უფრო ხშირად რასაც თავაზობდნენ ფასიანი უფასო ის იყო ჩვენ სახელმწიფო პროგრამით იყო 5 კომპონენტიანი ვაქცინა და კერძო სექტორს ჰქონდა 6 კომპონენტიანი ვაქცინა. წარმოებელიც იყო ორი სხვა ქვეყანა, რაზეც დაავდნენ. არა, ყველა სასაცილო შეიძლება თუ სატირალი არ ვიცი, წარმოებელი ერთ-ეგივე იყო. თუმცა ნუ სხვანაირად ვრცელდებოდა. დასავლური ძალიან ბრენდები არ მინდა დავახერხო. ძალიან ესეთი ევროპული ვაქცინა ორივე იყო ერთ-ეგივე წარმოებლის, უბრალოდ ერთში იყო 5 ვაქცინა ერთად და ერთში იყო 6. და ჩვენი ასე ვთქვათ მე-6-ე ცალკე უნდა ჩაეწვეთებინათ. ეხლა გვაქვს 6 კომპონენტიანი. უფასო. ეს გახდა უკვე ჩვენი გეგმიური რაცებში. რომელიც ფაქტობრივად ძალიან ბევრ დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში ის ფასიანია, თუ გინდა შენ იმითი ან უფასოში ეს 5-იანია. ჩვენთან ის 6-იანი არის უფასო. აი ძალიან მაინტერესებს ეხლა რაღაც იტყვიან ხოლმე. ახლა რა მოიგონება? მაინც ამბობენ.
მაინც მოთხოვნა არ გაზრდილა, უფრო მეტად ვიდრე ვთქვათ წლების წინ. რამე სტატისტიკა ესეთი გვაქვს, რომ ვთქვათ 2000 წლის 2015 ბოლო წლებში 13-14 წლის შემდეგ. სტატისტიკა რომ დაახლოებით 5% ყოველწლიურად ჩვენ ამასაც ავუწყებთ, ვინც კერძოდ იცრება. არა, დაახლოებით 5% ბავშვების იცრებიან ამ კომერციული ვაქცინებით. 85% ვინც იცრება იმათგან იცრება სახელმწიფო ვაქცინებით. ჩვენ პირველივე შვილები, ჩემი შვილიშვილი ყოველთვის აცრილი იყო იმითი, რაც იყო ქვეყანაში. და რაც იყო უფასო. მე ამაზე, იმიტომ რომ ვენდობი იმას, იმიტომ ვენდობი რომ ვიცი მისი სანდოობა არის გარანტირებული ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციით. ბატონო, ჩვენ პირველივე ინფორმაცია, რაც მივაწოდეთ მაყურებელს, იყო ის, რომ 6 წლამდე ბავშვების 10% არ არის აცრილი. ეს პრობლემა არის რეალურად? ეს პრობლემაა, ნამდვილად პრობლემაა. ეს არის ზოგ შემთხვევაში ინდივიდუალური, ვინც არ არის აცრილი იმისთვის, მაგრამ ზოგ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს საზოგადოებრივი პრობლემაც, იმიტომ რომ შეიძლება გახდეს საფუძველი ისეთი მივიწყებული დაავადებების, მე ვამბობ, მობრუნებისა, რომლებიც თქვათ არ უნდა იყოს, აი რაღაც წითელას რაც მოვიდა ევროპაში. წითელა ევროპაში პრაქტიკულად აღმოფხვრილი იყო. დიდი მადლობა ბატონო პაატა, მე მგონი ბატონო პაატა რო ენდობა ეს ჩვენთვის გარანტია რომ ჩვენ დავიყვანთ ჩვენი შვილები და სწორედ იმ უფასო ვაქცინით ავწრათ, არ გემშვიდობებით რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ ჩვენ პედიატრი შემოგვერთება ნუგზარუბერი, რომელთანაც გავაგრძელებთ საუბარს გეგმიურ აცრებზე, რომელიც აუცილებელია ჩვენი შვილებისთვის დროებით. და პირდაპირ ეთერში საუბრობთ გეგმიურ აცრებზე. ვიდრე სტუმრებთან გავაგრძელებთ საუბარს, თიკო მოგვაწოდებს რამდენიმე ქვეყნის მაგალითს, თუ როგორ ხდება იქ სწორედ ის აცრები, რომელზეც ჩვენ ვერ დავასრულეთ საუბარი. თიკო გისმენთ. პირველი ქვეყანა იყო საფრანგეთი, სადაც 2018 წლამდე მხოლოდ 3 დაავადების დიფთერია, ტეტანოსი, პოლიომიელიტის საწინააღმდეგო ვაქცინაცია იყო სავალდებულო. ვაქცინაციის პოლიტიკის შეცვლის შემდეგ სავალდებულო გახდა 11 ინფექციის საწინააღმდეგო აცრა. 2018 წლიდან ვაქცინაციის გარეშე ბავშვი არ დაიშვება ბაღში, სკოლაში, ბანაკებში და სხვა სახელმწიფო და კერძო ორგანიზებულ დაწესებულებებში. ვაქცინაციიდან გათავისუფლება დასაშვებია მხოლოდ სამედიცინო მიზეზით. იმუნიზაციისგან თავის არიდებაზე შემოღებულია სანქციები, კერძოდ 2 წლით პატიმრობა ან 30,000 ევროს ოდენობის ჯარიმა. მოთხოვნის აღსრულების მონიტორინგი იგეგმება 2019 წლის ივნისიდან. ცეთი მკაცრი სანქციები შემოიღო საფრანგეთმა, თუ რატომ ალბათ ამას სტუმრებთან გავილით. შემდეგი ქვეყანა არის გერმანია, სადაც 2015 წლიდან მშობელი ვალდებულია საბავშვო ბაღსა და სკოლაში წარადგინოს ბავშვის აცრის შესახებ ინფორმაცია. აუცილებლობა საბავშვო ბაღისა და სკოლის მიერ ბავშვის მიღებაზე უარის მიზეზი არ არის, თუმცა აუცილებელი ბავშვის შესახებ საგანმანათლებლო დაწესებულებას ეკისრება ვალდებულება აცნობს ჯანდაცვის სამსახურებს, რომლებსაც თავის მხრივ უფლება აქვთ მოითხოვონ ბავშვის გარიცხვა. სკოლის მიერ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე სახელმწიფო აჯარიმებს აუცრელი ბავშვის ოჯახს. არსებული პოლიტიკით მშობელს უფლება აქვს უარი თქვას აცრაზე, თუმცა ის დაჯარიმდება 2500 ევროს ოდენობით. გამონაკლისი არის სამედიცინო მიზეზი. დიდი ბრიტანეთი ამას აბსოლუტურად განსხვავებული მიდგომა აქვს აცრების მიმართ. დიდი ბრიტანეთი პირველი სახელმწიფოა, რომელმაც მე-20 საუკუნეში მანდატორული იმუნიზაცია დანერგა. თუმცა მოწვის სასურველი მაჩვენებლის მიღწევის შემდეგ გააუქმა და დღეს ქვეყანაში ვაქცინაცია სრულად ნებაყოფლობითია. მე დარწმუნებული ვარ, რომ მაინც ყველა ბავშვს ცრიან იქ, იმიტომ რომ ზუსტად იციან რა დონის მნიშვნელობა აქვს ამ იმუნიზაციის სისტემას და ბოლო არის შეერთებული შტატები, სადაც იმუნიზაციის სავალდებულოობა ფედერალური კანონმდებლობით განისაზღვრება და ყველა შტატში სავალდებულოა. სკოლასა და ბაღში დაშვებისთვის სასწავლო დაწესებულება აწარმოებს მონიტორინგს და პერიოდულად ითხოვს იმუნიზაციის სტატუსის შესახებ განახლებულ ცნობას. აუცილებლ ბავშვებს აქვთ სახლში განათლების მიღების უფლება, რაც კანონმდებლობით აღიარებულია. ეს არის რამდენიმე ქვეყნის მაგალითი, თუ როგორი დამოკიდებულება აქვთ სავალდებულო აცრების მიმართ. ამასობაში ჩვენ შემოგვერთა სტუმარი ბატონი ნუგზარუბერი, რა ხდება ჩვენთან ამის შესახებ რო გითხრათ. მშვიდობისა. კანონით არ ვისჯებით, თუმცა დიდი პროცენტი მაინც ჯერ აუცრელი დადის საქართველოში. ესეთ პირველი რაც მინდა გითხრათ, რომ აი ამ ძალიან საინტერესო და მე ვიტყოდი შთამბეჭდავი მონაცემების შემდეგ, იმიტომ რომ ადამიანს ყოველთვის აინტერესებს, აი იქ რა არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპის ქვეყნებში და რა ხდება საქართველოში. საქართველოში 2013 წელს მოხდა ის, რომ საქართველოს, ანუ ქართული ეროვნული აცრის კალენდარი დაუახლოვდა ევროპულ და ამერიკულ სტანდარტს. სტატისტიკა ვერ დაუახლოვდა 2013 წლიდან, თუ არ ვწდები ბატონო პაატა, ალბათ
დაემატა სავალდებულო აცრის კალენდარს ორი ინფექციის საწინააღმდეგო აცრა. ეს იყო როტავირუსის საწინააღმდეგო აცრა და პნევმოკოკის საწინააღმდეგო აცრა. ძალიან მოკლედ თუ დრო მაქვს შემიძლია გითხრათ რომ როტავირუსი ეს გახლავთ ევროპაში ნომერი პირველი გამომწვევი მწვავე ნაწლავური ინფექციის. თუმცა ეხლა როტავირუსის ვაქცინაციის შემდეგ როტავირუსმა მეორე ადგილზე გადაინაცვლა და ნოროვირუსმა წამოიწია, მაგრამ ეს ასეთი გადაადგილებები ყოველთვის არის აცრებთან მიმართებაში. აცრებთან მიმართებაში. წელს დაბადებული ბავშვები არიან, ხოლო დაცილები, მანამდე დაბადებულები არა. არა, ის პატარების პრობლემაა. პატარების პრობლემაა. ორი თვიდან, ხო, შემდეგ არ ხდება. აი შემოვიდა ეს საქართველოში და აიცრა მწვავე ნაწლავური ინფექციის წინააღმდეგ ეგრეთ წოდებული როტავირუსული ვაქცინა შემოვიდა და აიცრა ორი თვიდან ბავშვების აცრა დავიწყეთ. ესე იგი ფილტვების ანთების უხშირესი გამომწვევი მიკრობის საწინააღმდეგოდ, ანუ პნევმოკოკით ვაქცინაცია და ამით ძალიან დაუახლოვდა ევროპულ და ამერიკულ სტანდარტს, რაც ახლა აქ. თუმცა ჩვენ კალენდარით დავახლოვდით, მაგრამ სტატისტიკით და ციფრებით ვერ უახლოვდებით ევროპას. სად არის ჩვენი პრობლემა? რატომ არ მივდივართ და რატომ არ ვცვლით ყველა ოჯახი ბავშვს? თუ კი ვიცით რომ ეს შესაძლებელია ლეტალურად დასრულდეს კონკრეტული დაავადება. ეს ამას ისტორიული ამ ნიჰილისტურ სკეპტიციზმს ისტორიული ტრადიციები აქვს და ბევრი მიზეზები ქონდა მაშინ. შეიძლება იყოს აცრის დაუშვათ სასწრელი ნივთიერების რაღაცა მიკრობიოლოგიური წუნი, სამედიცინო წუნი, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს არა იშვიათად ხდებოდა. ანუ საბჭოთა წარსული ცუდი რეპუტაცია აცრების აისახება დღევანდელ მშობლებს. პირველია აისახება ეს დარჩა მენტალიტეტში. მეორეც ერთი ევროპაშიც არიან საკმაოდ მიმდევრები, რომლებიც წინააღმდეგებიან, ამიტომ კანონმდებლობით მოაგვარა ვთქვათ ევროპამ, ხო? ეს ის ჩვენ ხალხ კანონმდებლობის შემოგვიერთება, რატომ განიხილება საქართველოშიც იგივე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რამდენიმე ხნის წინ მერმაც ახსენა, რომ ჩვენ აუცილებლად მოვითხოვთ საბავშვო ბაღში, რომ მოიტანოს მშობელმა სწორედ აცრის ცნობა, რომ ეს ბავშვი არის აცრილი, თორემ სხვა შემთხვევაში ჩვენ ვისურვებთ, რომ მან არიარო საბავშვო ბაღში. ეს იქნება ერთ-ერთი ბენეფიტი, რაც მე ვთვლი, რომ ძალიან სწორი ნაბიჯია და სწორედ ამაზე მუშაობენ პარლამენტშიც უკვე კანონპროექტი მზად არის და ეს მონაცემები, რომელიც თქვენ ძალიან მოგეწონათ ბატონო დოქტორ, სწორედ იქიდან გვაქვს ჩვენ ამოღებული, რისი საბუწელის გახდა, ჩვენ შეგვიძლია მოვიწვიოთ სტუდიაში ჩვენი მესამე სტუმარი, აკაკი ზოიძე, ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე და სამივე სტუმართან ერთად განვაგრძოთ საუბარი. პირველ რიგში ბატონო აკაკი, რა მიგიყვანათ იმ აზრამდე, რომ კანონპროექტის სახე რატომ მიეცა ამას, ეს არის თუ არა, იქნება თუ არა გამოსავალი და გაზრდის თუ არა მონაცემებს იმათვის, ვინც თქვათ ურჩ მშობლებად ითვლებიან დღეს. მოგესალმებით, ტელემაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთ მნიშვნელოვან თემას განიხილავთ. წინასაარჩევნო პერიოდში მით უმეტეს, რატომღაც ესეთი შთაბეჭდილება მაქვს ხოლმე, ყველაფერი ჩერდება წინასაარჩევნოთ. არ ჩერდება იმედის დღე? არ ჩერდება იმედის დღე და არც უნდა გაჩერდეს და საზოგადოების აქტუალური საკითხებიც მე მგონი პირველ რიგში სწორედ ამ დროსაც უნდა პირველში ამ დროს უნდა იყოს განხილული და მიგვიყვანა ამ მდგომარეობამდე და ამ აუცილებლობამდე, რომ ჩვენ პრინციპში გაგვეხადა უკვე კანონმდებლობის საბრძოლო სავალდებულო, იმიტომ რომ კი ჩვენ ვიძახთ, რომ სავალდებულო აცრების ეროვნული კალენდარი რეალურად დღეს მას სავალდებულო ხასიათი არ აქვს სამწუხაროდ, ახლა სარეკომენდაციო ხასიათი. და შესაბამისად დისკრეცია არის. საფრანგეთსა და გერმანიაში რომ არ დაუშვებენ ბავშვებს სკოლაში. ჩვენ ვამბობთ, რომ ამ ეტაპზე უბრალოდ ამ ცნების შემოტანით, რომ ეს აცრები, ასე ვთქვათ, ეროვნული კალენდარში არის და ეს სიტყვა შევა უკვე კონკრეტულად კანონში, ჯანმრთელობის დაცვისა და საზღვაო ჯანდაცვის შესაბამის კანონებში, რომ ეროვნული კალენდარი აცრების ეს გახლავთ განრიგი, სადაც მოცემული არის სავალდებულო
აცრების ასე თქვა ჩამონათვალე. იმ კალენდარში რაც ქონდა აქამდე საავადმყოფო სიტყვარასაუბდა შესაბამისად თითქოს აიყო ორჭოფობო რომ ეს არის ამშობლის დისკრეცია, ექიმის დისკრეცია აცრის თუ არა ბავშვს. იმითი რომ ეს კამდებლობის დონეზე ჩდება ეს სიტყვა ჩვენ ძალიან მკაფიო გზავნილს უგზავნით როგორც სახელმწიფო რომ ეს არ არის თქვენი გადასაწყვეტი უკეთესია, კარგია, ცუდია. მესმის, მაგრამ ეს ერთი სიტყვა განა იქნება ბიძგი იმ მშობლებისთვის და იმ ოჯახებისთვის რომ მათ წაიყვანონ შვილები და აცრან. ჩვენთვის ამ შემთხვევაში იქნება ეს ამ მნიშვნელოვანი გზავნილი დავიწყოთ აქედან, იმითი რომ მეგობრებო, ეს არის სავალდებულო, ეს არ არის რა, შენ დისკრეცია გავუკეთო შენ ბავშვს თუ არა. ნუ დააყენე ბავშვს საფრთხის ქვეშ. ცნობის მოთხოვნა ბავშვებისთვის. ეხლა შემდეგი ნაბიჯი არის ეს. საბავშვო ბაღში და სკოლაში. მე მგონია რომ ეს ყველაზე საუკეთესო ვერკეტი. მოდი პირველ ეტაპზე არ გვინდა ჩვენ რაღაცა ისეთი მექანიზმები შემოვიტანოთ, რომელიც შეზღუდავდა იგივე ადამიანის უფლებას ფუნდამენტურს განათლებაზე და ასე შემდეგ. საბავშვო ბაღი უფლებები შეზღუდულია. რადგან თხოვენ ამ ბანაკებში რო არუშვებენ ბანაკები ხედავთ იქ ეს სკოლაში პირდაპირ ბანაკებში და საზოგადოებრივ ბაღებში, იმიტომ რომ ბაღები არ არის სავალდებულო განათლება, სკოლამდელი სკოლის დონის განათლება ჩვენთან კონსტიტუციის ასე თქვათ უფლება არის, კონსტიტუციით გარანტირებული უფლებაა. ამიტომ ბაღებში ალბათ სავარაუდოდ შეიძლება ეს გახდეს ასევე სავალდებულო ამ ცნობის მოთხოვნა. ამ ეტაპზე თავს ვიყავებთ, ახსულების მექანიზმი შეგნებულად ვიყავებთ თავს, რომ არ დაიწყოთ საუბარი იმის თაობაზე, რომ ამით რაღაც უზღუდავთ ჩვენ ბავშვებს, მათ შორის საბავშვო ბაღში მოხდეს უფლებას, მაგრამ ის რო თქვა უპირატესობა მეანიჭო, დღეს უკვე რიგი არის, ხო, უფასო საბავშვო ბაღის მომსახურებაზე და ეწევიან ბავშვებს. პირდაპირ შეხება თქვა ყოველდღიური, სწორედ იმ ბავშვების მშობლებთან, რომლებიც თუნდაც იცრებიან თუ არ იცრებიან, თქვენ გაქვთ. ეს უშველის თქვა რაცვლებებით შევა, აი რამეს შეცვლის ამ ადამიანების ცნობიერებაში. კი ბატონო, საერთოდ განხილულია და გაანალიზებულია ამ სკეპტიციზმის საფუძვლები. რამ განაპირობა ასეთი მიდგომა? ერთ-ერთი ეს არის არადამაჯერებელი სამედიცინო არგუმენტაცია. მეორე არის საზოგადოებრივი განათლების დეფიციტი და დეფექტი. თავისთავად. და ერთ-ერთად განიხილება რეგულაცია კითხვის ნიშნის ქვეშ. და აი ეს რეგულაცია დაწყებული, რაც ბატონმა კაკიმ ბრძანა, ეს იქნება საუკეთესო საფუძველი იმისა, ანუ სიტყვა გზავნილით ვიწყებთ ჯერ რომ აუცილებელი სავალდებულოა. ეს სიტყვას მე გავიმეორებ, ეს იქნება გზავნილი, რომ ექიმმა აიღოს სამედიცინო პასუხისმგებლობა ამასთან ერთად საზოგადოებამ და სახელმწიფომ აიღოს პასუხისმგებლობა ამ ვაქცინის ხარისხზე, შემოტანის ასე ვთქვათ, ეს უკვე აღებულია სახელმწიფოს საბოლოო ხარისხზე ვაქცინის. ხანდახან ხარისხი ძალიან მაღალია, რისკ ფაქტორები ყველა უნდა იყოს განსაზღვრული და ექიმი აიღებს სრულ სამედიცინო პასუხისმგებლობას, შეაფასებს დღეს და ეხლა ეს ბავშვი არა. წერა ძალიან საინტერესო კომენტარი გააკეთეთ თქვენ სასმელ წყალზე და აცრის აუცილებლობაზე. აი რა კავშირში რა უთხრათ მაყურებელს უფრო თვალსაჩინო. ეს ყველა მიცის, ვისაც აქვს ინფორმაცია წვდომა ამ საკითხებთან დაკავშირებით, რომ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ექსპერტების აზრით ესე იგი სასმელი წყალი, ესე იგი დაცული სასმელი წყალი, სუფთა სასმელი წყალი და ვაქცინაცია ეს არის ჯანდაცვის ორგანიზაციის ერთ-ერთი უძლიერესი და უმთავრესი ინვესტიცია, რომელიც არ ექვემდებარება კომენტარს. სუფთა სასმელი წყალი და ვაქცინაცია. თუმცა ბატონო გზა მივხვდით იმისა, რომ ეს ორი რამ არ ექვემდებარება განხილვას, არის რიგი ქვეყნები, სადაც არ არის სავალდებულო ნებაყოფლობითია. გერმანიაში მე თავად მაქვს ჩემი თვალით ნანახი, საბავშვო ბაღზე გამოკრული იყო, რომ ჩვენთან წითელაა და თუ თქვენ არ გაქვთ ჯერ მოხდილი, მოიყვანეთ თქვენი ბავშვები. ანუ ვაქცინის ერთ-ერთი ფორმა არის, რომ რაც შეიძლება ადრე ჩემ შულს გადავდო ვიღაცისგან წითელა, რომ მან მოიხადოს. აი ესეთი ქვეყნები რატომ შვებიან ამას, თუ კი ჯანდაცვის ორგანიზაცია გვეუბნება, რომ წყალი და ვაქცინა ეს გახლავთ საკითხი, რომელიც არ კარგად წავიკითხე და იქ ძალიან ბევრი არა მართლა ასე იყო. მე თუ მკითხავთ ამას, ერთი მხრივ ძალიან მარტივი და მეორე მხრივ ძალიან რთული კითხვაა. არაერთგვაროვანია მიდგომები. რა ქვეყნებში და სხვადასხვა რა ვიცი როგორ ვთქვათ, მიდგომები მით უმეტეს გერმანიაში. სადაც 2015 წლიდან კანონით ისჯება. რომ თუ თქვენ
და ქვეყანაში იქნება 75% ასრილი დაახლოებით, მაშინ ის 5% ასრის გარეშე გადარჩება. თავისთავად გადარჩება. რასაკვირველია გადარჩება ფაქტი ისიც არის, რომ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით იმუნიზაცია ყოველწლიურად შესაძლებლობს ხდის 2-დან 3 მილიონამდე დიფტერიი, ტეტანუსი, წითელი და სხვა დაავადებებით გამოწვეული სიკვდილის შემთხვევათა აცილებას, ხოლო იმუნიზაციის გლობალური მოცვის შემთხვევაში შესაძლებელი იქნება დამატებით 1,5 მილიონი ადამიანის გადარჩენა. ეს ფაქტები, რომ იცოდეს თითოეულმა ადამიანმა, ეს არის იქნება საკმარისი იმისთვის, რომ აუცილებლად მიიყვანონ თავისი შვილი და აუცილებლად აცრან, როგორ გონიათ ბატონო? არ არის საკმარისი, იმიტომ ჩემოგვარ. ანუ არ არის მაინც საკმარისი ინფორმაცია. მოდი გეტყვით ახლა ანტივაქცინაციული საერთო სკეპტიციზმი წარმოიშვა ხო წინა საუკუნეში ჯერ კიდევ. რამდენი ხანია ეს წარმოშობილია, მაგრამ დღეს უკვე იქცა ეს ინფორმაციული ჰიბრიდული ომის იარაღადაც იქცა. ახლა მე გეტყვით რომ მაგალითად ტრამპის ამ არჩევნების დროს თემა, რომელთაც რუსული ტოლები იპყრობდნენ და ეს ჯგუფები იპყრობდნენ ყურადღებას საზოგადოებას და იზიდავდნენ, იყო სწორედ ვაქცინაცია. თემა არის, ყველა მშობელს ადარდებს, ყველა მცირეწლოვანი ბავშვის მშობელი ჩართულია. ამ თემაზე მოიზიდავდნენ და მე ხდებოდა უკვე იმ პოლიტიკურ მეზგზავნილების გაშლება ხდებოდა რაღაცა კონკრეტული თემის. მოიზიდავდნენ, ამით აი სახელმწიფო შენ ახლა ექსპერიმენტებს ატარებს შენზე, ვაქცინას გიკეთებენ, უბედურობაში გაგდებენ, ასე შემდეგ და ბატონო, რა უნდა გავაკეთოთ იმას? რა უნდა გავაკეთეთ იმისთვის, რომ თქვათ მაქსიმალურად გავზარდოთ მშობლების, ანუ იმ ადამიანების დამოკიდებულება, ვინც ჯერ კიდევ მოდი გეტყვით, ყველაფერი ერთად, რა საზოგადოების განათლება, თუ რა საკეთებ, კეთილსაქმეს უნდა გააგრძელოთ. მეორე ვალდებულება და მე აქ მოდით გეტყვით, უკვე როცა კანონმდებლობის დონეზე გამყარებულია, მე უკვე ექიმს შემიძლია მოვთხოვო. ანუ მოთხოვოთ უკვე. ვალდებული, ანუ მშობელს მოთხოვნაზე ცოტა თავ შევიკავებ ჯერ ამ ეტაპზე, მაგრამ ეგ ახსულებს მექანიზმი თორაც ლაპარაკობ. თქვათ ბატონო, ნუგზავს რა უნდა მოთხოვოთ ამ კანონის შესაბამისად. მე რა უნდა მოთხოვო, იცით რომ მე როდესაც გადავამოწმებ მას და დღეს როდესაც მშობელი მედის ექიმთან და ექიმს ეკითხება აუც რამე ჩემ აუცილებელი აუცილებლად ჩემი შვილი რა ვიცი შეგავარც გინდა თქვენ შვილებს აცრიდი ცრიით ბატონ პატას ყველა ჯერზე ვეკითხები თქვენაც ვლი ხართ ის რომ პაუზას დაიჭერს ექიმი დამთავრებულია ეგ დარწმუნების თემა დარწმუნების თემა არგუმენტაციურად ყოველთვის მოუწოდებთ ექიმს მშობელს დიდს პატარას რომ აიცრან ეს ძალიან ხშირად თქვენი პირდაპირ მოვალეობა არის თქვენი თქვათ სამსახურის აი რამე თქვათ კამპანიამ კარგად იმუშავა და რაღაცამ კარგად არ იმუშავა როგორი გამოცდილება გაქვთ თქვენ ამასთან დაკავშირებით აი თვითონ გამოცდილება ახლა ბატონგაკ ლაპარაკობდა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო ეს ხოჩოს ჩვენ კვლევები რომ ჩავატარეთ იქ იყო ეს პასუხებიც რა მუშაობს რა არა სავალდებულო თუ არა რატო არ წერია რომ სავალდებულოა ანუ ეს კონკრეტული სიტუაცია და კამპანია ამე წავიკითხო ჩვენ და ხო განსხვავებული ხალხია მეორე მოსმენთ არის ახლა ნუ სამწუხაროდ დავპაუზდით ამ არჩევნებთან დაკავშირებით საქმიანობაში მეორე მოსმენთ მივიღებთ პირველი მოსმენთ საზეიმო დაუჭირა მე მგონი თელმა საექიმო საზოგადოებრივი ცხარი ყველამ კომიტეტზე მეორე მოსმენთაც გავიდა ახლა პლენარულზე მივიღებ და უბრალოდ მესამე მოსმენთ არის უკვე მისაღები და ალბათ 1 იანვრიდან უკვე ეს ყველაფერი იქნება ანუ ახალი წლიდან უკვე შესაძლებელია რამდენიმე თვე ჭირდება შესაბამისი საკანონმდებლო აქტების მოყვანას და რამდენიმე თვის მერე იმ წელიწადს უკვე დაიწყება თუმცა ერთი რამ მინდა ვთქვა ჩემი შვილის პედიატრ თამრიკო სეხნიაიძეს მადლობა მინდა გადავუხადო ის მუდმივად რეკავს და არ იღლება ჩემთან რეკვით მანამ სანამ მე არ მივიყან ჩემ შვილს და არ გავუკეთებ აცრას ყველა ასე რომ იქცეოდეს ყველა პედიატრი მე დარწმუნებული ვარ რომ მაჩვენებელი ბერად უფრო კარგი და მაღალი იქნებოდა არასოდეს მას პაუზა არ გაუკეთებია და დიდი მადლობა ჩვენგანაც პირადად გამოტონ თამარს მადლობა წარმატება მე იმედი მაქვს რომ რაღაცით რამდენიმე მშობელს მას დაეხმარება თქვენი მოწოდება და ის რომ აუცილებელი არის ნამდვილად მათი შვილებისაც რა იმიტომ რომ დავიცვათ მე ჩვენი შვილები და არ გავრცელდეს ქვეყანაში ის რაც თუნდაც 2013-14 წლებში რამდენიმე წლის წინ უკან მოტოვებული დაავადება თავიდან არ დაბრუნდეს მადლობთ წარმატებები მოკლედ ჩვენ უკვე ვიცით რომ აუცილებელია აცრა და აუცილებელია ჯანსაღი რომ მივიღოთ რომ ვიყოთ ბედნიერები და ჯანმრთელები თუმცა არ ვიცით ინოვაციური პროექტების დასაფინანსებლად როგორ ვიშოვოთ ფული სწორედ ამ თემაზე ძალიან საინტერესო სადონორო საგრანტო სისტემაზე ვისაუბრებთ დაგველოდეთ ძალიან მალე დაგიბრუნდებით იმედის
იმედის და პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას და საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტომ თანადაფინანსების გრანტების გაცემის პროგრამა გუშინ ოფიციალურად გამოაცხადა და სწორედ ამ ღონისძიებას ეკონომიკის მინისტრი ბატონი გიორგი ქობულიაც დაესწრო. სწორედ ამ თემაზე სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. მე მინდა გაგაცნოთ სტუმრები ინოვაციების სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ავთან დილკასრაძე და ერთ-ერთი გამარჯვებული ამ პროგრამის მარიამ რუსიშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. მოდით პირველ რიგში რომ უთხრათ ბატონო ავთანო, თქვენთან გადმოვაკეთოთ, ახლა გვიყურებს ადამიანები, რომელსაც უნდათ მონაწილეობა ამ კონკურსში. გუშინ უკვე დაიწყო განაცხადების მიღება, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს კონკურსანტი, რომ მაგალითად მიიღოს თუნდაც 100,000 ლარიანი გრანტი. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ტელეკომპანია იმედს, რომელიც მუდმივად მხარს გვიჭერს, რომ გაშუქდეს ის ინოვაციური თემები, რომელიც საქართველოში ხდება და ნამდვილად მოსალოცი თემა არის, როდესაც საქართველოს მოქალაქეებს აქვს შესაძლებლობა, რომ სახელმწიფოსგან მიიღოს 100,000 ლარამდე დაფინანსება, საგრანტო დაფინანსება ხაზს უსვამ, რომ წილში არ შედის სახელმწიფო, შესაბამისად ეს ფული უკან არ უნდა დაბრუნდეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ფული უნდა სწორად მოხდეს ინვესტიცია სტარტაპში, რათა სტარტაპმა შემდეგ ეკონომიკური შემოსავალი და ქვეყნის ბიუჯეტიც გაზარდოს მათ შორის. პირველი კრიტერიუმი და ყველაზე მთავარი, რაც საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს აქვს, არის ის, რომ პროექტი უნდა იყოს აუცილებლად ინოვაციური, მაღალტექნოლოგიური და გლობალური პოტენციალის მქონე. ჩვენ არც ერთ შემთხვევაში არ ვაფინანსებთ მხოლოდ ლოკალური პოტენციალის მქონე სტარტაპ იდეებს და ვამბობთ, რომ იმდენად რისკთან არის დაკავშირებული ინოვაციურ სტარტაპებში ფულის ჩადება, რომ ამის კომპენსირება შეიძლება მოხდეს მხოლოდ იმ გლობალურ პერსპექტივაში და დიდ ბაზარზე შესვლის პოტენციალში, რომელიც სტარტაპებს, როგორც ტექნოლოგიურ სტარტაპებს, როგორც წესი ახასიათებს და აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა ვაცნობიერებთ, რომ სტარტაპების უმეტესობა წარუმატებლობას განიცდის, ფეილდება, მაგრამ სახელმწიფო ამ რისკში მათ ერთად შედის. იცით რა მინდა კითხოთ ბატონო ავთადი, მაპატიეთ რომ გაწყვეტინებთ. ერთი არის რომ ძალიან კარგია რომ ფინანსდება ადამიანი ჯგუფი ადამიანების 100,000 თქვენ უკან ფული არ გინათ. აბა რა არის მთავარი მიზანი თანადაფინანსების, რაში ხარჯავთ ფულს? ანუ ჩვენი მთავარი ინტერესია, რომ იმ ინოვაციურ გლობალური პოტენციალის მქონე სტარტაპ იდეებს შესაძლებლობები გაუჩნდეს თავიდან, რათა ისინი მომზადდნენ შემდგომში უკვე კერძო ინვესტიციის მისაღებად. ჩვენ რა თქმა უნდა არავის ამის ამბიცია არ აქვს, რომ 100,000 ლარით შეგვიძლია გლობალური პოტენციალის მქონე პროდუქტი შევქმნათ. ეს არის უბრალოდ საწყისი ეტაპი, რომელზეც რისკის იღებს სახელმწიფო საქართველოს მოსახლეობასთან ერთად, რომ არ დაიკარგოს საინტერესო იდეები, ისეთი იდეები, რომელსაც პოტენციალი შეუძლია მსოფლიო რუკაზე საქართველოს წარმოაჩინოს როგორც ინოვაციების ქვეყანა და შესაბამისად ამით ქვეყნის ეკონომიკა მიიღოს დიდი სარგებელი. ადრე თუ იყო საჭირო რომ ფული გეშოვა, იმიტომ რომ ქონდა იდეა, ახლა თუ იდეა გაქვს შეგვიძლია რომ სახელმწიფოსგან ფული აიღო. უკვე 2 წელია ძალიან წარმატებით მიმდინარეობს, 18 გამარჯვებული ყავდა ამ პროგრამას და რო გითხრათ, აი ეს პროგრამა რას აძლევს სტარტაპერებს, რომელსაც უნდათ რომ ცხოვრებაში რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი დაიწყო. მოგეხსენებათ, რომ პირველი ეტაპები არის ყველაზე რთული სტარტაპისთვის და სწორედ აი ამ პირველ ეტაპზე მყოფი სტარტაპებისთვის, რომელიც იდეის პროდუქტად გადაქცევა უნდა და შემდგომში ბაზარზე გასვლა, მათთვის მოვახდინოთ ჩვენ ეს დაფინანსების მექანიზმი. თუმცა ეს ძალიან ახლა საშიშა დღე შესაძლოა ბევრ ადამიანს მაყურებელს ქონდეს იდეა, თუმცა მას არ არის რეალისტურად წარმოედგინოს, რომ მისი იდეა დაფინანსდეს. სწორედ ამიტომ ახლა მე მინდა ჩვენს არაჩვეულებრივ ქალბატონთან გადავიდეთ, ის გახლავთ შარშანდელი კონკურსის გამარჯვებული. კიდევ ერთხელ ვიტყვი, მარიამ რუსიშვილი, თქვენ ბრძანდებით Smart Cloud Banking-ის დამფუძნებელი და საინტერესოა, აი ეს თქვენი იდეა რაში მდგომარეობდა და რომ არა თანადაფინანსება, თქვენ ამ იდეას ალბათ ვერ განახორციელებდით? მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. ჩვენი პლატფორმა არის ფინანსური ტექნოლოგიების პლატფორმა, რომელიც საშუალებას აძლევს ფინანსური ინსტიტუტებს მცირე და საშუალო ბიზნეს დაფინანსება, ასე ვთქვათ, გაუშვან თავიანთ კომპანიაში ძალიან მცირე დროში. ანუ cloud-ის გამოყენებით. რაღაც მასშტაბურ პროექტზეა საუბარი აქ და არა საკმაოდ მასშტაბურია კი. ამის ანუ 4 მოდულისგან შედგება. ერთ-ერთი მოდული არის ალგორითმული შეფასების პლატფორმა, კრედიტუნარიანობის განსაზღვრის მიზნით მცირე და საშუალო ბიზნესების, რაც უკვე ფუნქციონირებს საქართველოს ბაზარზე. გაშვებულია ჩვენ შევედით ყაზახეთის ბაზარზე, გადამოწვევები ანუ პოლონეთიდან წარვადგინეთ ბრიტანეთში, ასევე ესპანეთში და ბევრ სხვადასხვა ქვეყანაში. ასევე ბოლო დროს, ანუ ზუსტად იმიტომ, რომ ვთქვათ
ჯიტას დაფინანსება და კიდე სხვა დაფინანსებები დაგვეხმარა, რაც მოვიძიეთ და ავწიეთ, ასე ვთქვათ. შესაძლოა მოგვეცა, რომ BBVA-ის გლობალური ინოვაციის კონკურსში მიგვეღო მონაწილეობა, სადაც გავიმარჯვეთ 850 ფინანსური ტექნოლოგიის სტარტაპში. გავხდით ფინალისტები. არა, მე ძალიან მინდა რომ აი სხვა კომპანიებს, ანუ ტექნოლოგიურ კომპანიებს, რომლებიც აქ მიიღებენ მონაწილეობას, იგივე ვუსურვო, რომ თავარი გარისკონ. კი ბატონო, მოდით ახლა ვინც გვისმენს და აინტერესებს, რუდემდე გაგრძელდება განაცხადების მიღება და ვინ იქნებიან ის ადამიანები, რომლებიც განსაზღვრავენ ამ თუ იმ პროექტის და პროდუქტის ვარგისიანობას. როგორც მოგეხსენათ, გუშინ საღამოს 7 საათზე ეკონომიკის მინისტრმა გამოაცხადა საგრანტო პროგრამის დაწყება. ჩვენ განაცხადების მიღების ბოლოვა და გვაქვს 28 დეკემბრის ღამის 12 საათი. მაშინ შეწყდება სწორედ განაცხადების მიღება. ასევე თქვენ სწორად დასვით კითხვა თვითონ იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ შეაფასებს ეს განაცხადებს, არის ძალიან მნიშვნელოვანი და საქართველოს მთავრობა იძლევა სრულ გარანტიას და პასუხისმგებლობას, რომ დამოუკიდებლობის მიუკერძეულების უმაღლესი ხარისხი არის ჩვენ საგრანტო პროგრამებში, იმიტომ რომ ჩვენ ჩამოგვყავს სილიკონის ველიდან, ისრაელიდან, გაერთიანებული სამეფოდან სხვა განვითარებული ინოვაციების ეკოსისტემიდან angel და venture ინვესტორები. ესენი არიან ის ადამიანები, რომელსაც მიღებული აქვს გადაწყვეტილება ძალიან ბევრი გლობალური სტარტაპის დაფინანსებაში და შესაბამისად მათ იციან სწორად თუ როგორ უნდა ამოარჩიონ საუკეთესოთა შორის საუკეთესოები და მხოლოდ მათი გადაწყვეტილება ის საბოლოო, რომელსაც საქართველოს მთავრობა გამოაცხადებს და შემდეგ დაფინანსებას მიცემს. არც ერთი სახელმწიფო ჩინოვნიკი არ არის ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში და მთლიანად არის აუთსორსი გაკეთებული იმ ადამიანებზე, რომლებმაც იციან თუ როგორ უნდა შეაფასონ სტარტაპების პოტენციალი. და ასევე მე მინდა რომ დეკემბრამდე, ღამის 12 საათამდე აქვს მაყურებელს საშუალება, რომ თავისი იდეა დაწეროს ალბათ და გამოაგზავნოს, ხო? და ჩვენ რეგიონებშიც გავაკეთებთ შეხვედრებს, რომ რაც შეიძლება რეგიონებით ჩართული იყოს. არის პლატფორმა grants.gov.g, სადაც შეუძლიათ ონლაინ გააკეთონ განაცხადი და ჩვენ მზად ვართ, რომ ყველა განაცხადი მაღალ პროფესიონალურმა ადამიანებმა განიხილოს. ასევე მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ მხოლოდ იდეა არ მოწმდება და არანაკლებ მოწმდება თვითონ გუნდის პოტენციალი. შეძლებენ თუ არა ამ იდეის, ანუ მან გუნდმა უნდა დაასაბუთოს, რომ ისინი არიან ამ იდეის ყველაზე საუკეთესო განმახორციელებლები, იმიტომ რომ იდეების ნაკლებობა არ არსებობს. არც უნდა ქონდეს იმის ამბიცია, რომ 8 მილიარდიან მოსახლებაში მხოლოდ იმ ადამიანს აქვს ეს იდეა, თავარია იდეების განმახორციელება. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ, რომ მოხვედით. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვარ, რომ კონკურსი დიდი იქნება და ერთმანეთზე უკეთესი განაცხადები შემოვა. ჩვენ უკვე ვიცით, სად უნდა გამოვაცხადოთ და როგორ უნდა გამოვაგზავნოთ წარდგინებები. ახლა კი სიუჟეტს უნდა დაუთმოთ. დრო მარიამ ჯანელიძე მოგვიყვება იმ 7 სტუდენტის შესახებ, რომლებიც იმოგზაურებენ და იცხოვრებენ ისეთ ქალაქებში, საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, სადაც ჯერ არ უცხოვრიათ, მერე დაწერენ ამ ქალაქებზე და ეს ყველაფერი წიგნად გამოიცემა. პროექტს ქვია იმოგზაურე რომ მოყვე და მანამდე სანამ ისინი მოყვებიან, მარიამ ჯანელიძე მოგვიყვება ამ პროექტის შესახებ. მოდით ახლა ყურადღებით მოусმინოთ. ჩემი დღე ცოტა არ იყო, სასაცილოდ იწყება დილიდან. იმის მაგურად რომ მამალი მაგვიძებდეს ან მაგვიძარა, კატის ჩხავილი მესმის, გავიხედავ გარეთ და ორი კატა ერთმანეთს ეჩხუბება. ეს ცოტა არ იყოს, რაღაც ჰორორ მისტიკულია. ასეთია ვახო ფირცხალოვას დილა თბილისში, რომელიც რამდენიმე დღეა ქუთაისიდან ჩამოვიდა. მან 10 დღე უნდა გაატაროს ხმაურიან ქალაქში იმისთვის, რომ მოხვეს. იმოგზაურე რომ მოხვეს, სწორედ ასევე ჰქვია სტუდენტურ კონკურსს, რომლისთვისაც 7 მონაწილე შეირჩა. ისინი ისეთ ქალაქებში გადანაწილდნენ, სადაც ამ დრომდე არ უცხოვრიათ. მათ შთაბეჭდილებები დღიურების სახით უნდა დაწერონ. ჩემი თბილისი არის ხალხმრავალი, გადაჭედილი, საინტერესო, ემოციებით სავსე. დავეშვები მთაწმინდიდან ვიწრო ქუჩაზე და უეცრად აი რაღაცა ჩიხებიდან გადმოვდივარ დიდ სიტიში. თანამედროვე რაღაც ევროპული სტილით ნაგები შენობებით ვაკვირდები არქიტექტურებს და ქუთაისიდან ეს არის რაღაც ექსტრემალური და დიდებული ჩემთვის.
დედაქალაქით აღფრთოვანებულმა კონკურსანტმა როგორც გაგვიმხილა მის დღიურში. მოგზაურების შესახებ ჩანაწერები უკვე გაჩნდა. თბილისიდან გორში გადასული თამთაკი ჯერ ქალაქის დათვალიერების პროცესშია. პირველად ვარ გორში და ჯერ მინდა რომ კარგად დავთვალიერო ქალაქი და გავიცნო ადგილობრივება, ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, რომ არა მხოლოდ მე რასაც ვხედავ ის ყველაფერი დავწერო, არამედ მათი გადმოსახედიდან დავინახო მათი ქალაქი და შემდეგ ეს ყველაფერი ერთგვარად შევაჯამო. თამთამ სამოგზაუროდ გორი საკუთარი ინიციატივით შეარჩია. პოლიტიკის მეცნიერებებზე სწავლობს და ფიქრობს, რომ პროფესია დაეხმარება დაწეროს იმ პრობლემებზე, რომელიც ამ ქალაქში ყველაზე მნიშვნელოვანია. ჩემთვის პროფესიულად ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საინტერესოა აღწერო ქალაქი, რომელიც ყველაზე ახლოს არის საოკუპაციო ზოლთან, რომელიც იბომბებოდა 10 წლის წინ. მე მინდა რომ ადამიანებს სწორედ ამ თემაზე ვესაუბრო და ეს იქნება მთავარი აქცენტი, რასაც ყურადღებას გავამახვილებ აქ ყოფნის პერიოდში. გარდა თბილისისა და გორისა მონაწილეები უკვე გაემგზავრნენ ბათუმში, ფოთში, ზუგდიდში, ქუთაისსა და თელავში. ყველა ამ ქალაქს ესტუმრება მწერალი ანა კორძაია-სამადაშვილიც, რომელიც საჯარო ლექციებს ლიტერატურის შესახებ წაიკითხავს. პირველი გაჩერების ადგილი კი სწორედ გორი იყო, სადაც მან გერმანულ ლიტერატურაზე, უფრო კონკრეტულად კი ჰერმან ჰესეზე ისაუბრა. ბევრი ძალიან პირადული და საინტერესო ისტორიაც გაგვიზიარა, რაც საინტერესო იყო მოსასმენად და ასევე ცოტა უფრო ახლოს გასაცნობად ან დასაინტერესებლად ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც ჯერჯერობით არ წავუკითხავთ ეს ავტორი. იმდენად საოცარ ამბებს გვიყვება და იმდენად ესე შთამბეჭდავად შეუძლია წარმოაჩინოს ეს წიგნი, რომ არ ნამდვილად დიდ მადლობას მოვახსენებთ გორელი დამწვეს საზოგადოების სახელით. მწერალმა კონკურსის მონაწილეები ჯერ კიდევ პროექტის დაწყებამდე გაიცნო და მათ რჩევებიც მისცა. მაგარი წიგნი გველის. მე ვფიქრობ, ყოველი კაი წიგნი არის დღესასწაული და ერთი კარგი წიგნი. სოღოთ არა მარტო ერთ ქალაქში, არამედ ყველა ქალაქში და თუ კი არ მეცოდინება ფოთში რო წავალ, რა ჯანდაბა გავაკეთო, მე ხო არავის ვიცნობ და ცუდი ამინდია და იქ არავის არ უყვარვარ და მეტირება. აუცილებლად გადმოვიღებ ტექსტს, რომელიც აგარმა თვალებს ჭყვია და ახალგაზრდა ადამიანმა დაწერა და იქ იქნება, რომ აქ და აქ მიდი რა მაგარი იქნება, იცი? იმოგზაურე რომ მოხვე გამომცემლობა ბაკურ სულაკაურისა და გოეთეს ინსტიტუტის ერთობლივი პროექტია, რომელიც დღიურების სახით დაწერილ ამბებს შეაგროვებს და წიგნად გამოსცემს. დიდი მადლობა მარიამ ჯანელიძეს. ახლა კი ჩვენს ქალაქზე უნდა ვისაუბროთ. თბილისში ღამის ეკონომიკის პირველი საერთაშორისო ფორუმი გაიმართება, რომლის ფარგლებშიც დედაქალაქს ღამის მერები და ურბანული განვითარების კულტურის მენეჯმენტის შესაბამისი ექსპერტები ეწვევიან. წელს ამ ღონისძიებას 9 ქვეყნის წარმომადგენელი დაესწრება. პარალელურად კლუბები, საკონცერტო დარბაზები და რესტორნები ფორუმის დღეებში ჩაერთვებიან. ღონისძიება ჩვენს დედაქალაქში 20 ნოემბრიდან 1 დეკემბრის ჩათვლით ჩატარდება. თუ რა ღონისძიებებია კიდევ დაგეგმილი, ამას უკვე თბილისის ეკონომიკის პროექტის ხელმძღვანელისგან სერგი გვარჯელაძისგან გავიგებთ. გამარჯობა სერგი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დიდი მადლობა ასეთი მასშტაბური ღონისძიებებისთვის. მე მგონი პირველად იგეგმება თბილისში აი ასეთი მასშტაბური ღონისძიებება და საინტერესო უფრო დეტალურად რა ქვეყნის წარმომადგენლები გვეწვევიან და რატომ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ამ ღონისძიებას ჩვენ დაახლოებით 3 თვე უკვე ვამზადებთ. ღონისძიებაში 12 სტუმარი ექსპერტი მიიღებს მონაწილეობას. 12 ქვეყნიდან თუ უბრალოდ 12 სტუმარი, მათ შორის 9 ქვეყნიდან, მათ შორის ამ სიაში არიან ქალაქის ეგრეთ წოდებული ღამის მერებიც, ექსპერტები სხვადასხვა ურბანისტული იქნება ეს თუ კულტურული დარგიდან, კულტურული მენეჯმენტის დარგიდან. ძირითადი თემა რასაკვირველია ღამის ეკონომიკა იქნება, მაგრამ ღამის ეკონომიკაც საკმაოდ ისეთი ვრცელი თემატიკა არის და აქედან გამომდინარე ჩვენ ფაქტიურად 2 დღის მანძილზე, სრული დღის მანძილზე უამრავ სხვადასხვა თემატიკაზე ვისაუბრებთ, რომელიც უნდა გამოადგეს ქალაქს. თქვენ ალბათ გახსოვთ, თქვენთან სტუმრად ვიყავი ეთერში უпроსვერთ იმედზე. დიახ. სადაც ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ ქალაქს სჭირდება ღამის ეკონომიკის სტრატეგია და სწორედ ამიტომ ჩავთვალეთ, რომ ეს ექსპერტები აქ უნდა იყვნენ იმისათვის, რომ ერთად განვიხილოთ ეს ჩვენი ყველაზე პრობლემატური საკითხები, რომელიც ეხება ვთქვათ. რა პრობლემები გვაქვს დღეს თბილისში? ეს არის ის, რომ ჩვენ ფაქტიურად არ გვაქვს დაგეგმილი სტრატეგია, თუ როგორ უნდა განვითარდეს ღამის ეკონომიკა ქალაქში და ეს არა მარტო თბილისს, არამედ მსოფლიოს ძალიან ბევრ ქალაქს აკლია, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს კარგად გააზრებული სტრატეგია. მეორე მომენტი, რა ელემენტებისგან შედგება, რა სპეციფიკა ექნება ქალაქს, რა პრიორიტეტები ექნება, ამაზე გვინდა რომ ჩავმოყალიბდეთ და არა მხოლოდ უცხოელი ექსპერტები, არამედ თბილისში არსებული ყველა
ყველა ადამიანი, რომელიც ამ სფეროში დაინტერესებულია, ეგრეთ წოდებული. ანუ აქ არის კლუბები, რესტორნები, კაფეები, კლუბები, ყველა სეგმენტი ფაქტიურად ტურიზმის სეგმენტიც რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანი. აქვე მინდა დავამატო, რომ ჩვენ გვაქვს უკვე ვებგვერდი იმისათვის, რომ რეგისტრაცია გაიარონ სტუმრებმა. ეს ყველასათვის უფასო იქნება. Facebook-ში შეგიძლიათ მოძებნოთ ღამის ეკონომიკის ჩვენი გვერდი. ქართული ასოებით ვკრებთ ღამის ეკონომიკა და დიახ და აქვე ნებისმიერ ინფორმაციას მოიძიებთ ამ ფორუმთან დაკავშირებით. პლუს ამის გარდა ჩვენ პარალელურად გავითვალისწინეთ რამ გამოცდილება მსგავსი ფორუმების, დავამატეთ კულტურული ელემენტიც. რომელი ქვეყნის გამოცდილება გავითვალისწინეთ მასშტაბურად რომ გავს საქართველოს და თბილის? რასაკვირველია თვითონ ფორუმებთან დაკავშირებით ბევრი სხვადასხვა ტიპის ფორუმი ტარდება, სადაც ფონად მას მიყვება ასევე ეგრეთ წოდებული პრომო ღონისძიებები და კულტურული ღონისძიებები. მაგალითად შემილი ამსტერდამის ფორუმი. ამსტერდამი ნუ ყველაზე განთქმული. არა მხოლოდ ჩვენ არ ვემსგავსებით ამსტერდამს ან სხვა ქალაქს, ძალიან სპეციფიურები ვართ, მაგრამ გარკვეულ გამოცდილებას რასაკვირველია ვიზიარებთ და ამასთან ერთად ჩვენ ძალიან საინტერესო პროგრამა გვექნება ღამის საათებში, იმიტომ რომ ჩვენ ვიმუშავებთ ალბათ 6 საათამდე და მერე უკვე საშუალებას მივცემთ სტუმრებს და ყველას ვინც დაინტერესებული შეისწავლონ ბაზარი, შეისწავლონ ჩვენი რესტორნები, ჩვენ ახალი ფესტივალი დავიწყეთ, ნიონ ფესტივალი, რომელიც მთლიანად მხოლოდ ქართულ მუსიკალურ სცენას აღბეჭდავს და პრინციპულად არავის არ პატიჟებთ ამ ფესტივალზე და გვინდა პირიქით სარბიელი მივცეთ ქართულ ჯგუფებს. თავად უნდა მოვიდნენ თქვენ თან თუ როგორ ხდება? არა, უკვე შერჩეულები არიან, რასაკვირველია, 12 სხვადასხვა ჯგუფი იქნება თუ შემსრულებელი. მათ კონცეფცია არის ამ ფესტივალის, რომ მათ საშუალება მიეცემათ, რომ გააცნონ ის ახალი მასალა, რომელიც აქტუალური მასალა, ან სპეციალურად ჩვენი ღონისძიებისთვის მომზადებული აქტუალური მასალა. ამის გარდა ყავს უამრავი პარტნიორი, მათ შორის ეს არის რესტორნები, ეს არის კლუბები, რომლებიც გაერთიანდებიან ამ დღეებში, მათ ღონისძიებებსაც გავაშუქებთ და ყველანაირად შევეცდებით, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოვიზიდოთ მათ ბევრ ქვეყანაში იქნება წარმოდგენილი, როგორც საქართველოს ღამის ცხოვრება. რასაკვირველია, ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ იმას, რომ ფორუმი კარგად გაშუქდეს, არაერთი პარტნიორი ყავს მედიალური, მათ შორის იმედის ჩვენი მედიალური პარტნიორი არის და შევეცდებით, რომ საერთაშორისო ანუ სხვადასხვა მედიალურ პლატფორმაზეც ძალიან კარგად გაშუქდეს ეს ყველაფერი. ახლა მეზობლები არაერთხელ მინახავს, მე პირადად როდესაც ჩამოდიან, მაგალითად პარასკევს საღამოს შაბათს, იმიტომ რომ ნუ მაგალითად სომხეთში, აზერბაიჯანში ბევრად უფრო მეტი კლუბებია ჩვენთან და უფრო მეტი გართობის შესაძლებლობა. ეს ყველაფერი თავმოყრილი არის რაღაც ზედაქალაქის ერთ ნაწილში, ცენტრალურ ნაწილში. ხوار იგეგმება რომ მოიცავს მთელი თბილისი და თქვა რაღაც გლანში იყოს რაღაცა ვარ. დიახ, სწორედ ამიტომ წლევანდელი ნიონ ფესტივალი, ასე დავარქვით, მას ანუ ნეონთან კავშირში არის. ჩატარდება შედარებით ახალ სივრცეში, რომელსაც ელექტროვერკი ქვია. ეს არის ფაქტიურად ითვლება ქალაქის გარეუბანია, ყოფილი ინდუსტრიული ნაგებობა, ანუ ეს კონცეფციები, რომელიც ეგრეთ წოდებული ბრაუნფილდების კონცეფციები, რომელიც ფათაშორის უკვე გამოცდილება გვაქვს ქალაქში და კარგად მუშაობს. ამის განვითარება გვინდა და სწორედ არ გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ფილარმონიაში ჩაგვეტარებინა, ვთქვათ, ეს ღონისძიება, არამედ ისეთ ადგილას, სადაც ვთქვათ, პირიქით იმ underground-ს მიტოვებულ ქარხანაზე მეტი რა არის ჩვენ underground-ული უკვე აღარ არის ისეთი underground-ული, ხო, მაგრამ ანუ ახალი ლოკაციები იქნება სპეციალურად აი ამ ფორუმისთვის, რასაკვირველია, ჩვენ გვინდა რომ ხელი შევუწყოთ ამ ახალ ლოკაციას, ეგრეთ წოდებული უზრუნველყოთ, ასე ვთქვათ, ტრაფიკი და უკვე შეეჩვიოს ადამიანი, რომ აი აქ ესეთი ტიპის ღონისძიებები ტარდება, სწორედ ეს არის ალბათ ჩვენი ფუნქციაც, რომ მაქსიმალურად მოვიზიდოთ ადამიანები და ეს ღამის მოძრაობა უფრო გავააქტიუროთ. არ იყოს ერთ ადგილზე ჭლეტვა, როგორც ხდება ხოლმე, ვერ შეხვიდე და სხვაგან არაფერი არ ხდება. ეხლა ჩვენ საუბრობთ ღამის ეკონომიკის განვითარების გეგმაზე და აი როდის სრულდება, ვთქვათ, პირველი ნაწილი, როდის შეგვიძლია რაღაცა კომპლექსურად აღვიქვათ ჩვენ აი ამ სტრატეგიის. ჩვენ საკმაოდ ხშირად ვსაუბრობდით ამის შესახებ მედიაში და მაინც გადავწყვიტეთ, რომ ეს საერთაშორისო გამოცდილება აუცილებელი იქნება. მე მინდა გითხრათ, რომ ეს სტრატეგიული დოკუმენტი, როგორც ასეთი, არასოდეს არ უნდა დასრულდეს ჩემის აზრით, სულ უნდა განვითარდეს და პირველი ეტაპი რასაკვირველია იქნება მას შემდეგ, როდესაც ჩვენ ფორუმს ჩავატარებ და შემდეგი წელი 2019 წელი არის, ესეთი აქტიური ფაზა იქნება უკვე, როდესაც ჩვენ ძალიან დაგეგმილად გადავდგავთ ნაბიჯებს, ფოკუსებს გამოვარკვევთ, თქვათ, იქნება ეს გავაკეთებთ აქცენტს, თქვათ, შეიძლება რესტორნულ ბიზნესზე, კულინარიაზე, თუ იქნება
იქნება ჩავარდა უფრო სად გვაქვს მეტნაკლებად თქვა რესტორნების ბიზნესი, კაფე, კლუბი. სხვათა შორის სარესტორნო ბიზნესი, კულინარული ბიზნესი საკმაოდ კარგად ვითარდება. მე ვფიქრობ ჩავარდნა როგორც ასეთი ჯერ არაფერი არ გაგვიკეთებია. ნებისმიერი ნაბიჯი არის უკვე წინსვლა და მე ჩემი პირადი რასაკვირველია გარკვეული ფავორიტი თემები მაქვს. მაგალითად კულინარიაში ძალიან დიდ პერსპექტივას ვხედავ. ასევე ვხედავ ძალიან დიდ პერსპექტივას მუსიკალურ ქალაქის პოზიციონირებაში, როგორც მუსიკალური ქალაქი. თქვენ იცით რომ ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ჩავატარეთ ქუჩის მუსიკოსების საკმაოდ მასშტაბიანი ფესტივალი. ამასთან დაკავშირებით დიდი მithქმა მოყვა ამ პროექტს, თუმცა საბოლოოდ ძალიან პოზიტიური და კარგი პროექტი იყო. გამოვიდა ისე რომ ფაქტიურად აი ეს კრიტიკამაც კი საკმაოდ კარგი შედეგი მიიღო. ამის გარდა მე აღნიშნავ და რასაკვირველია ეს თვალსაჩემია რომ ხმაურის თემატიკა გვაქვს მოსაგვარებელი და უნდა მოვძებნოთ გზები იმისათვის რომ ეს პრობლემები გადავწყვიტოთ და ამის გამოცდილება სწორედ ის ადამიანები იქნებიან ქალაქში რომლებსაც ნაწილობრივ მოძებნეს გამოსავალი და აი ეს არის და მე კიდევ ერთი რაღაცა მინდა აღვნიშნო, აუცილებლად უნდა აღვნიშნო ეს რომ საკმაოდ ბევრი პარტნიორი ყავს, მე უნდა გამოვიყენო ეს საშუალება და გენერალურ სპონსორს უთხრა მადლობა. და ვფიქრობ რომ ეს სია პარტნიორების, სპონსორების გაიზრდება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არა მხოლოდ კონკრეტულად ჩვენი პროექტისთვის, საერთოდ ქალაქში ეს კულტურა უნდა შეიქმნას, რომ მსგავსი ღონისძიებები ინტენსიურად ფინანსურად უნდა იყოს დაფინანსებული არა სახელმწიფოს მიერ არამედ კერძო სექტორში. კიდე ერთი რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, როდესაც ევროპულ დიდ ქალაქში ჩადიხარ, ყოველთვის გაძლევენ ბროშურას, ჟურნალს, სადაც წერიან მთელი 2-3 თვის განრიგი, სად რა ხდება, თეატრი დაწყებული, კლუბი დამთავრებული. ესეთი გამოცემა არის აუცილებელი. ასეთი გამოცემა არის ღამის ეკონომიკის Facebook-ი, რომელზეც თქვენ ყოველკვირეულად ხუთშაბათს ჩვენ ვაკეთებთ დაიჯესტს, რომელშიც აღწერილია მთლიანად ის მნიშვნელოვანი ღონისძიებები და მე მინდა მივმართო ყველას, ვისაც სურვილი აქვს რომ გამოაქვეყნოს ეს თავისი ინფორმაცია ან თავისი ბმული მოგვაწოდოს, რასაკვირველი ამისთვის მოხარულები ვიქნებით. პირიქით ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა ხდება ქალაქში. რასაკვირველი. მოდმევთ, ანუ ღამის ეკონომიკა შეგიძლიათ აკრიფოთ სოციალურ ქსელში ქართული ასოებით, გახსნით გვერდს და იქ როგორც ინფორმაციას მიიღებთ, თქვენ შეგიძლიათ მიაწოდოთ და კიდევ ერთი რამ, ძალიან კარგია ეს ყველაფერი რომ ტარდება. მე ეჭვი მაქვს რომ საქართველოს და თბილისი კონკრეტულად სავიზიტო ბარათი იქნება ღამის ცხოვრებისთვის. ასეც არის რამდენიმე კლუბზე უკვე მთელი მსოფლიო საუბრობს და სწორედ იმ კლუბისთვის ჩამოდიან ჩვენთან რომ ღამე გაერთონ. საუბარია ძველ შენობებზე, რომელიც ასე თუ ისე გამოყენებული გვაქვს, ზოგში კაფეა გაკეთებული, ზოგში რესტორანი. აი ამ ფორმის ფარგლებში თუ იგეგმება რომელიმე ძველი შენობის მაგალითად ან გადაკეთება, ან მორგება უბრალოდ სწორედ ამ ფორუმისთვის. გადაკეთებას რასაკვირველია ვერ მოვასწრებთ, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად შევეცდით. კონცეფცია ესეც იყო, მაგალითად ღვინის უბანი, ერთ-ერთი ახლად განახლებული სივრცეა, ელექტროვერკი, რომელიც უკვე ვახსენე და რასაკვირველია ის კლუბები, რომლებიც ჩვენი პარტნიორები არიან, ესეც სწორედ აი თავისთავად იქნება ეს ხიდი, მაგალითად, რომელიც ასევე მიტოვებული სივრცე იყო და ათვისებული. ჩვენ უზარმაზარ პოტენციალს ვხედავთ აი ამ შენობებში, ვფიქრობთ, რომ გარკვეულწილად რაღაცა პერიოდი ჩვენ აქცენტს ვაკეთებდით აი ქალაქის ცენტრზე, დღეს უნდა გავიდეთ ქალაქგარეთ. გავიდეთ ქალაქის გარეთ. გისურვებ ძალიან დიდი მადლობა, მართლა მნიშვნელოვანია ღამის ეკონომიკის ესეთი მხარდაჭერა და მე დარწმუნებულია, რომ ამითაც განსაკუთრებული იქნება ჩვენი ქვეყანა. ჩვენ გემშვიდობებით ხვალამდე გიტოვებთ ქრონიკას, საინფორმაციოს 2 საათზე, რომელსაც აუცილებლად უნდა იყურო და ხვალ პირველის ნახევარზე მე და ნანიკო ისევ შემიგიერთ. ხვალამდე ნახვამდის.